მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. ვიმყოფები ქუთაისში, მაღაზია ვესტერნი მდებარეობს გრიშაშვილის 41 ნომერში. ჩემ წინაშე დევს ეგრეთ წოდებული სმიტ-ვესონის ნახევრად ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც არის კალიბრი 9/19-ზე, ანუ ლუგერის ვაზნასისვრის ფასი აქვს ესეთი. აი კელტეკები რომ არის 9/19-ზე. კელტეკ 2000 და კელტეკ ასე შემდეგ. დაახლოებით მაგდაგვარი მოდელია, ესეც იკეცება და იხსნება, მარჯვნიდან მარცხნივ და ხელში არის ძალიან მსუბუქი. იმდენად მსუბუქია, რომ აი ვერ წარმოიდგენთ. ალბათ არ იქნება 2 კილო, ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, აქვს ალუმინის დიბჟირი და თან ზედა აქვს პიკატინის თამას. ეგაც ხაზეც კარგად იდგმება. ოღონდ სამიზნე მოწყობილობები ცალკე უნდა შეიძინოთ. მობზანდით შეიძინეთ, ბედნიერ შენაძენს გისურვებთ.